Unboxing-ი ძვირფასო მეგობრებო ჩვენ სტუდიაში. Ტემოდან ჩამოგვივიდა ჰამაკი და მოდი ნახოთ როგორი ჰამაკია. გავბრუნოთ. ნაგავს არ უყრით ავიღებთ მე. ზომით საკმაოდ დიდი ზომის არის. ნახოთ არის თუ არა ესეთი როგორც როთებში ჩანდა. ინსტრუქცია მოყვება, აწვიმა მოყვა, მადლობა. თან მაინც ტემოსია და არვენტობი თამამად არ გავხსნით. უღვედები. ამ ჰამაკს უნდა კონდეს წერებისგან დამცავი ბადე, უღვედები, კარაბინები და საწვიმარი. საკმაოდ მასიურია. როგორი მატერია იცი? ჩაწოლას რო ვერ ბედავ. თავისივე შეფუთვა არის თავისი ჩასადები. ეს კარაბინი საკმაოდ ისე გამოიყურება რომ მაგრამ გავრისკავ. მაინც დავიწყოთ გაშლა. თოქს ეზღვები ბევრად ჯობია. კარაბინი ნომერი 1. ფეხის ჯობია ხერსაო. შემდგომარეობაში გამოიყურება აი ასე. სასიკვდილო ნომერი. ნელა. ავწიოთ ფეხები. თელია ხო? შემდეგ გასაკვირვად, ტემოდან გამოწერილმა ჰამაკმა გაუძლო 95 კილოს. ბადე შევკრათ ხო? ასე მეგობრებო, გავმართეთ ჩვენი ჰამაკი თავისი წერებისგან დამცავი ბადით და თავისი საწვიმით. რამდენიმე წუთიანი ძლიერი წვიმის შემდეგ, აი ეს ჩამოწურლი იქნება ასეთ მდგომარეობაში. მაგრამ ტემოდან გამოწერილი სკვალობაზე საკმაოდ ნორმალური და ადეკვატურია. მსგავსი ტიპის ჰამაკები ტემუზე არის დაახლოებით 40-50-60 ფარგლებში, მაგრამ აქციით შეგიძლიათ 20 ფარგლებში თავისუფლად მოძებნოთ ხარისხი. მეგონი ხედავთ რაც არის, წონას უძლებს, წვიმაში რა იქნება ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ბადე აქვს, წერებისგან დაცულები იქნებით, სავსებით ნორმალურად მიმაჩნია. თქვენ რას ფიქრობთ? დაგვიწერეთ კომენტარებში. ამომიყვანეთ აქედან.